მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ასე სტუდია გადაცემა ხელოვნებასა და მეცნიერებაზე დღეს თქვენთვის ანა აბაკელია და მარი ბოლქვაძე მუშაობს. გამარჯობა, ასე სტუდია პირდაპირ ეთერში. მაუწყებლობს შეგიძლიათ თვალყური გადავდეთ როგორც ტელევიზიით, ასევე ინტერნეტში მისამართზე rtv.lg და რა თქმა უნდა Facebook-ზე live stream-ის მეშვეობით. დღეს გადაცემაში თქვენ ნახავთ. დღის მთავარი კულტურული სიახლეები. ღია სახელოსნოების დღე. სტუმრად სტუდიაში თავისუფალი უნივერსიტეტის ვიზუალური ხელოვნებისა და დიზაინის სკოლის დეკანი, კურატორი ირინა პოპიაშვილი და მხატვარი მარიამ ფანცულაია. კახაბერის სამოსის ხაზი. სტუმრად სტუდიაში მუსიკოსი და პროდიუსერი კახაბერი და არტისტი დავით მაჭავარიანი. ფოლკლორის გავლენა გლობალურ მოდაზე. ანა აბაკელიას სიუჟეტი. სტუმრად სტუდიაში საქართველოს ეროვნული მუზეუმის ქსოვილების ფონდის უფროსი კურატორი გურიკო კვანდიძე. ახლა კი დროა თვალი გადავალოთ ახალ ამბებს ხელოვნებისა და მეცნიერების სფეროდან და შემდეგ ნახოთ ნოდარ სუმბაძის თბილისური კოლექცია. ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ფილმების საერთაშორისო ფესტივალი GoEasty ქართულ ფილმებს უმასპინძლებს. კინოფესტივალი გერმანიაში 28 აპრილიდან 2 მაისის ჩათვლით გაიმართება და მასზე არაერთი ქართული ფილმი იქნება წარმოდგენილი. GoEasty ნანა ექვთიმიშვილისა და სიმონ გროსის მხატვრული ფილმით ჩემი ბედნიერი ოჯახი გაიხსნება. ფილმი ცოტა ხნის წინ სანდენსისა და ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალებზე აჩვენეს, მოგვიანებით კი სოფიას კინოფესტივალზე ჯილდო საუკეთესო რეჟისურისათვის აიღო. კინოფესტივალზე კიდევ ერთი ქართული ფილმი, რატი ონელის დოკუმენტური ნამუშევარი მზის ქალაქი იქნება ნაჩვენები. ფესტივალზე ასევე წარმოდგენილი იქნება ნუცა ღოღობერიძის ფილმი ბუბა, ლანა ღოღობერიძის ფილმი რამდენიმე ინტერვიუ პირად საკითხებზე და ნუცა ალექსი მესხიშვილის ფილმი ბედნიერება. კინოსახლის ადმინისტრაციის ცნობით მცირე კინოდარბაზის რეკონსტრუქცია დასრულდა. დარბაზი აღიჭურვა ახალი თანამედროვე აპარატურით, რაც გულისხმობს კინოსაპროექციოს, ეკრანს, აუდიო სისტემასა და საკონფერენციო აუდიო სისტემას. განახლდა დარბაზის ინფრასტრუქტურაც: სკამები, იატაკი, კედლები, სცენა, დამონტაჟდა სპეციალური აკუსტიკური მასალა, ახალი განათება და შეიცვალა გათბობისა და კონდენსირების სისტემა. გახსნის შემდეგ კინოდარბაზი კინომოყვარულებისათვის ალტერნატიული დაწესებულების ფუნქციას შეიძენს. დარბაზი იქნება ერთგვარი პლატფორმა, რომლის სივრცეშიც კინოჩვენებების გარდა მოეწყობა სხვადასხვა კულტურული და საგანმანათლებლო ღონისძიება. 28 მარტს საქართველოს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრისა და ჩეხეთის საელჩოს ორგანიზებით გამოფენა სახელწოდებით ხელნაწერები ჩეხეთის ბიბლიოთეკებში გაიმართა. გამოფენაზე წარმოდგენილი იყო ჩეხი ხალხის კულტურის თვალსაჩინო ნიმუშები, ჩეხეთის ბიბლიოთეკებში დაცული შუა საუკუნეების ხელნაწერების ფოტოასლები, რომლებიც წარსულის შესახებ მნიშვნელოვან ცნობებს შეიცავს. გამოფენაზე ასევე წარმოდგენილი იყო ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული ქართული ხელნაწერების მულაჟები. ღონისძიებაზე გამოიფინა შუა საუკუნის პერიოდის სხვადასხვა ჟანრის, ბიბლიური, ლიტურგიკული, საისტორიო ასტროლოგიური და სხვა თემატიკის ხელნაწერები. გამოფენის ორგანიზატორთა თქმით, ღონისძიების მიზანი საზოგადოებისათვის ჩეხეთში დაცული უნიკალური ხელნაწერების, მათი ისტორიის გაცნობა და შუა საუკუნეების საქართველოსა და ევროპის ხელნაწერ კულტურაში არსებული განსხვავებებისა და ანალოგიების ჩვენება. ეს მედიდური, თითქოს და გოთიკური რომანებიდან გადმოტანილი აგურის შენობა თბილისის ერთ-ერთ ულამაზეს, სოლოლაკის უბანში მდებარეობს. არაბულად სოლოლაკი არხს, აქვედუქს ნიშნავს. აგურით გადახურვამდე აქ მდინარე ავანაან თხევი იყო. მე-19 საუკუნის შუიდან რუსეთის მეფის ნაცვლის ბრძანებით განაშენიანება სოლოლაკში გეგმის მიხედვით მიმდინარეობდა და მალე თბილისელი ბურჟუაზიის დასახლების ადგილად იქცა. კუჩას ჯერ ბაღის, შემდეგ ამ ტერიტორიის ფლობელის, თავად ბებუთოვის, მერე ფრიდრიხ ენგელსის და ბოლოს ლადო ასათიანის სახელი ეწოდა. ეს შენობა წარმოადგენს თბილისის ერთ-ერთ უძველეს სკოლას, რომელიც 1903-1905 წლებში აშენდა ქალთა მესამე გიმნაზიისთვის. იგი დააპროექტა თბილისელმა არქიტექტორმა ალექსანდრე ოზეროვმა. მე-19 და მე-20 საუკუნეების გასაყარის ჩვენი ქალაქის ერთ-ერთმა ყველაზე პროდუქტიულმა და გამოცდილმა პროფესიონალმა.
იგი მანგლისში დაიბადა რუსი ექიმისა და გერმანელი კოლონისტის ქალიშვილის ოჯახში. მის მიერ თბილისსა და საქართველოს სხვა ქალაქებში აგებულია აუარებელი ობიექტი. მას სხვათა შორის ეკუთვნის წინანდლის პარკის რეკონსტრუქციის პროექტი. 1879-1885 წლებში იგი თბილისის მთავარი არქიტექტორიც იყო. ეს სკოლის შენობა ეგრეთ წოდებულ ნეოგოთიკის სტილშია აგებული. ამავე სტილში აქვს გადაწყვეტილი ოზეროს დღევანდელი თეატრალური ინსტიტუტის შენობაც. შენობის აგების ხარჯები ვინმე მრეწველმა ანანოვმა გაიღო. ამ შენობის თავდაპირველი სახელი იყო კეთილშობილ ქალთა გერმანული პანსიონი. საბჭოთა პერიოდში აქ 66 საშუალო სკოლა იყო. პირველი და მეორე მსოფლიო ომების დროს ამ შენობაში ლაზარეთი იყო განთავსებული. შენობაში დღესაც შეიგრძნობა წარსულის მისტიური ატმოსფერო. საკვირველიც არ არის, არქიტექტორის მიერ დაპროექტებულ ინტერიერში დღესაც უხვად არის შემორჩენილი აუთენტური ფრაგმენტები: კიბეები, მოაჯირები, სარკმელები, იატაკი და სხვა. სკოლაში თავის დროზე ლუთერანული ეკლესიაც კი იყო. ეს დროის მანქანა დღესაც მოქმედებს და თაობების ცვლის მარადიულ ესტაფეტაშია ჩაბმული. სტუდია ქართული ფილმის ტერიტორიაზე კვირას 2 აპრილს გამართება ღია სახელოსნოების დღე, სადაც ასევე წარმოდგენილი იქნება გამოფენა სახელწოდებით გრუზია ფილმსი. დღეს ჩვენ სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმრები არიან ქალბატონი ირინა პოპიაშვილი და მოგზანდის ქალბატონო ირინა და რამდენიმე წუთში შემოგვერთდება მხატვარი მარიამ ფანცულაია. მადლობა, რომ გამონახეთ. გამარჯობათ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მაყურებელს გარკვეული წარმოდგენა რო შეექმნას, პირველ რიგში ვისაუბროთ, რა კონცეფციის მატარებელი არის ღია სახელოსნოების დღე, რა იდეა საერთიანებს და თქვენთვის როგორც კურატორისთვის რა მნიშვნელობის სივრცეა. დღეს დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში ეს არის ყოფილი კინოსტუდიის, ნუ ყოფილი ქართული ფილმის კინოსტუდიის ტერიტორიაზე დღესაც რამდენიმე ხელოვანმა იქირავი სახელოსნოები აქ. თავიდან დაიწყო ის ხოლმე დათო კუხალაშვილი, შემდეგ მიემატნენ სხვა ხელოვანები და ეს არის მათი სახელოსნოები. ეს არის თვითორგანიზებული აბსოლუტურად ჯგუფი და როდესაც მე მაინტერესებს ხოლმე ახალგაზრდა ხელოვანების და მხატვრების ნამუშევრების ნახვა, რამდენჯერმე ყოფილვარ მათთან და სტუმრებიც მიმიყვანია, იმიტომ რომ ესეთი ვთქვათ თბილისში ესე ადვილად ახალგაზრდა ხელოვანების სახელოსნოებს ვერ მოიძიებ და ვერ ნახავ და ამიტომ ძალიან კარგი კონცენტრაცია იყო ესეთ ერთ ადგილას, ამდენი მხატვარი შეკრებილი ერთად და ერთად მუშაობენ და ყოველთვის შეგიძლია ვიღაც მიიყვანო ან მიხვიდე და დაათვალიერო რომ მათი ნამუშევრები. მათ ერთხელ გააკეთეს უკვე ესეთი იყო ესეთი გამოფენა და ღია სახელოსნოები უფრო ნაკლებად, უფრო გამოფენა გააკეთეს ესე რომ დაახლოებით ესე ხულში იყო მგონი და ახლა ძალიან კარგი ინიციატივაა და მე როგორც ვთქვათ ერთ-ერთი კურატორი რომელიც ხშირად მიდის ხოლმე მათ სანახავად და მათ ნამუშევრებსაც ვთქვათ პროგრესის რას აკეთებენ და როგორ მუშაობენ, მე თვითონ შევთავაზე რომ გავაკეთებდი ესეთ გამოფენას მათ იმ პარალელურად რაც ღია სახელოსნოები იქნებოდა. ღია სახელოსნოები საკმაოდ ისეთი პრაქტიკა არის უცხოეთში, ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, როდესაც მხატვრები საზოგადოებას ერთ სივრცეში არიან, ხსნიან თავიანთ სახელოსნოს და საზოგადოებას დამთვალიერებელ შეუძლია მივიდეს და ახოს მათი ნამუშევრები თვითონ სახელოსნოში როგორ აზემუშაობენ, როგორ მუშაობენ, თქვა დაუმთავრებელი ნამუშევარიც შეკითხოთ და უსვან მხატვარს და თქვა რაღაცა გარკვეული კომუნიკაცია და ესეთი თქვა საუბარი შედგეს. და თავისთავად გამოფენა, იმიტომ რომ იცით რა არის, მე თვითონაც ოდესაც მახსოვდა, რომ ეს საკმაოდ ვთქვათ ის ქართული ფილმი, ოდესაც წარმოგიდგენია, საკმაოდ ესეთი ისეთ მდგომარეობაში არის ახლა, ვთქვათ გასარემონტებელია ძალიან და მინდოდა რომ სადაც კონტრასტის ფონზე ყველა მხატვრის ნამუშევარი ვთქვათ სახელოსნოში ნახვა ერთია, მაგრამ ერთ სივრცეში გამოგვეფინა და ასე ვთქვათ გვენახა ამ კონტრასტის ფონზე როგორ მუშაობენ ეს მხატვრები და
ძალიან მნიშვნელოვანია კიდე, იმიტომ რომ მაინც სადღაც საზოგადოებაში ცდილს ეს ხატორი და სახელოსნო გონია ყოველთვის დიდი სივრცე და ეს ძველი, მაგრამ ეს ახალგაზრდები სულ სხვა სივრცეში და სხვანაირ გარემოში მუშაობენ და ამიტომ ჩემი აზრით კიდე უფრო საინტერესო იქნება, რომ ყველა მოვიდეს და ნახოს, თქვათ, გაიცნო დაინტერესებულები, თქვათ, როგორ და სად მუშაობენ ახალგაზრდა ხელოვანები. ისე რომ თქვენ ახსენეთ, ხართ კურატორი გამოფენის გრუზია ფილმს, საინტერესოა როგორ შეარჩიეთ ნამუშევრები, რომელიც გამოიფინება და აი თუ ატარებს რაღაც საერთო კონცეფციას, რა იქნება მთავარი მესიჯი ამ შემთხვევაში? იცით რა არის მთავარი მესიჯი? კარგი, ეს სახელოსნოში აქვს სხვადასხვა ნამუშევრები, რა თქმა უნდა. თან საინტერესოა, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე, რომ ერთ ოთახს და ერთ სივრცეს რამდენიმე მხატვარი იყოს. ანუ ბუნებრივია, რაღაცა გავლენა ყოველთვის არის ერთმანეთს შორის, თქვათ, და ამიტომ ერთ სივრცეში თუნდაც იგივე ვესტიბიულში ამეთ ერთად გამოფენა, იმიტომ გადავწყვიტე, რომ უფრო კარგად თვითონაც კარგად დაინახავენ აი ამ იმებს, ხო, რაღაც გადაფარვას თემატურ, შინაარსობრივი ვიზუალური ფორმების გადაფარვას და დამთვალიერებელს კარგად დაინახავს, იმიტომ რომ ყოველთვის კითხულობენ ხოლმე ის თქვათ არიციან და არ არიან თქვათ ახლოს არიცნობენ თანამედროვე ხელოვნებას ან ხელოვანებს, იციან ხოლმე თქვათ რა არის რამე მიმართულება, ესეთ შეკითხვა რა მიმართულება და ამიტომ მე მგონი ძალიან კარგი იქნება, რომ საზოგადოება მოვიდეს და თავად ნახოს თქვათ თუ რამე მიმართულება არის აქ, რა ინტერესებს თამათ და რა ვიცი ერთად დაინახონ, ამიტომ ეს გამოფენა პრინციპში არის შერჩეული თითოეული მხატვრის რამდენიმე ნამუშევარი, ან ერთი ან ორი, იმიტომ რომ დიდი სივრცე არ არის და უბრალოდ უკვე თქვათ თუ მის ნამუშევარი განსაკუთრებით დაგაინტერესებთ იმ გამოფენიდან, შეგიძლიათ პირდაპირ იმ სახელოსნოში შეხვიდეთ და ნახოთ და დაათვალიეროთ თქვათ სხვა ნამუშევრებიც იმავე მხატვრის. თან იქვია მითუმეტეს. თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს გამოფენა იზიარებს საერთაშორისო გამოცდილებას, თუ იქნება რეგიონებში წარდგენილი მსგავსი ღია სახელოსნოების, ასე ვთქვათ, დღე აი ამ კონცეფციის მატარებელი, როგორიც არის ეს გამოფენა, თუ გასცდება დედაქალაქს? იცით რა არის, მე პირადად ვთქვათ, რატომაც დავინტერესდი მათთან თანამშრომლობით, არის ის, რომ მე ძალიან მომწუს, რომ ესენი არიან თქო ასეთი ახალი ტიპის მხატვრები, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს არ არის რაღაც ვიღაცის მიერ ორგანიზებული ან ეს ღია სახელოსნოები, ეს არის ინიციატივა თავად მხატვრებისგან და თავად ვინც იქ მუშაობს მათგან წამოსული. ამიტომ თუ არის რეგიონებში, მე არ ვიცი, მაგრამ ალბათ მე მგონი თელავშიც აკეთებენ ამ ფესტივალის დროს რო ადგილობრივი მხატვრების გამოფენასაც. თუ სახელოსნოები არის, უბრალოდ ალბათ კარგი იქნება, რომ თქო სხვა მის შეამჩნიოს, რომ მხატვრებს ჭირდებათ სახელოსნოები და რაღაც სივრცეები გამოიყოს ამისთვის, რომ თქო მხატვრები შევიდნენ, იმუშაონ და შემდეგ შეიქმნება იმის საშუალება, რომ გააკეთდეს ღია სახელოსნოები. გარკვეული მხარდაჭერაც მუნიციპალიტეტისგანაც, რომ ხო, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იქნება. როგორც აღნიშნეთ, ღია სახელოსნოების პრაქტიკა დასავლეთში უკვე დიდი ხანია არსებობს, ჩვენთან პრინციპში ეს ახალია. არ ვიცი კიდე არ მახსენდება ესეთი, რომ აი ესეთი დიდი მასშტაბური როგორიც ამ შემთხვევაში. ცეპეთ ვატო წერეთლის თავი თანამედროვე ხელოვნების ცენტრს აქვს ხოლმე თქო ეს ღია კარის დღეები, როდესაც შეგიძლიათ გამოფენებს აკეთე. ანუ რაღაც ესეთი დაჯგუფება, ნუ გეოერს აქვს რეზიდენცია, მაგრამ პრინციპში ესეთი სახელოსნოების დაჯგუფება, რომ სადმე თქო იგივე მე რამდენადაც მე ვიცი, ქალაქში არ არის. და თავისთავად რა თქმა უნდა კარგი იქნება, რომ თქო აი ამ ინიციატივას, ხატრობის კერძო ინიციატივას ვიღან სხვამაც მიბაძოს და თუნდაც იგივე მუნიციპალიტეტმა გამოყოს ასეთი სივრცე. მაგრამ ეს არ არის, თქვათ, ეს არ ეწყობა იმისთვის, რომ ვიღაცას რაღაცისთვის მოუწოდოს. მე ეს მომტომ მომწონს, რომ ესენი არიან ხელოვანები, საკმაოდ ისეთი თავისთავში დაჯერებული, თვითონ მუშაობენ და აკეთებენ ასეთ იმას და ყველა სახსოვს, რომ ადრე ტარდებოდა ხოლმე ესეთი საშემოდგომო და საგაზაფხულო გამოფენები და თქვათ იმის მაგვეთხა არ არის ამის სივრცე, მაგრამ თავისთავად ძალიან მისასალმებელია, რომ თვითონ ეს ხელოვანები და მხატვრები აკეთებენ აი ამ თქვათ ცდილობენ, ფიქრობენ რომ სამომავლოდ დაამკვიდრონ ეს და თქო გაზაფხულზე და საშემოდგომოდ გააკეთონ ხოლმე ეს ღია სახელოსნოების პრაქტიკა. აი თვითონ არტისტების გარდა, კურატორების გარდა კიდე ვინ უნდა იაქტიუროს, რომ წელიწადში რამდენიმე დღე ესეთი მნიშვნელოვანი დღე გაგვითენდეს და დავათვალიეროთ ხოლმე თანამედროვე არტისტები? Ну, იცით რა არის, ალბათ ვერ გეტყვით, მაგრამ არიან თქო სხვა, კარგი იქნება, რომ თუნდაც იგივე სივრცე არსებობდეს რაღაცა, რომ გამოიყოს და მე თვითონ მისცეს და საშუალება, თქვათ, რაღაცა ჯგუფები აქ ძალიან ბევრი ხელოვანები არიან ახალგაზრდები, რომლებსაც შეიძლება რომ შევთავაზოთ, ან თუ რაღაცა სივრცე იქნა, ზოგ შეუძლია და გადაიხადოს ეს, თქვათ, ძალიან მინიმალური კირა არის, მაგრამ მაინც ან ვიღაცა ყველა ვიღაცა თავაზობს ხო რაღაცა სახელოსნო სივრცეს მხატვრობს, მაგრამ
ინიციატივა რო თქმა უნდა მხატვრები არიან და კარგი იქნება რო თქვა დაინტერესდნენ და ასეთი სივრცები გამოიყენოს. ეხლა მაყურებელი ეკრანზე ხედავდა და ხედავს შარშანდელ გამოფენას, რომელსაც ჩვენი კომუნიკატორის ჯგუფი იყო დაჩი ჩვაიძე კონკრეტულად. შეგვიძლია ნახოთ ეს კადრები. რით იქნება განსხვავებული წლევანდელი გამოფენა შარშანდელისგან? ალბათ იმით, რომ ეს თვითონ მხატვრებმა გააკეთეს და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ბევრი სხვადასხვა ადამიანის ხედვა არის. ანუ ვისაც რა უნდა და ისე გამოიტანა და თავის ნამუშევრები. ამ შემთხვევაში, თქვათ, ჩემი ჩართულობა ის იქნება, რომ ეს, ასე ვთქვათ, ჩემი როგორც კურატორის ხედვა იქნება და მე ავარჩევ მათ ნამუშევრებს. თუმცა უნდა ვთქვა, რომ მეც, თქო, არიან ესე როდესაც კურირებულ გამოფენას აკეთებ, შენ არჩევ ხელოვანს. ამ შემთხვევაში მოცემულობა იყო ეს 13 ადამიანი იქ მუშაობს, ამიტომ თი ყველასგან ჩემი აზრით საუკეთესო ნამუშევარს ვარჩევ და იმას წარმოვადგენ ამ გამოფენაზე. რაც ძალიან მე ასევე მინდა რომ ხაზი გავუსვა, რომ ესეთი როდესაც გამოფენა კეთდება, მე ვფიქრობ ხოლმე ესეთ გენდერულ თანასწორობაზე, მაგრამ ძალიან კარგად არის აქ შემთხვევაში, რომ საკმაოდ ბევრი არიან ქალი მხატვრების და ესეც ასე რომ ეს გენდერული თანასწორობა ამ სახელოსნოებში თავისთავად დაცული არის და გამოფენაში ასევე რა მიმართულებით მუშაობენ აი 13 მხატვარი? არის თუ არა სოციალური თემატიკა? კი, სოციალური თემატიკა და ძალიან კარგი იქნება სოციალური თემატიკასაც, თანდაც გარკვეული ირონიული და ესეთი დამოკიდებულება და ესე თვით ირონია ან რაღაც ნამდვილად არის და რაღაც ეს ხაზი არის ამ შემთხვევაში და სწორედ კარგად მკითხეთ, იმიტომ რომ თვითონ ვიზუალურად ნამუშევრებში გამოჩნდება ეს და ეს არის რაღაცა ცოტა ესეთი თვით ირონიაც არის და ამ სოციალური თემაც ძალიან მნიშვნელოვნად კარგად აქვს დანახული. თქვათ არშილ ძაია ძალიან ცოტა კარიკატურო სასაცილოც არის, ეს ტრაგიკომიკულად უდგება რაღაცებს. დათო კუხალაშვილის ნამუშევრები სხვაგან არის. ის ფემინისტური, თქვა, დამოკიდებულება და ძალიან კარგად ჩანს თამოხმიადაშვილის და აი მარიფან ცულაეს ნამუშევრებში. ელენე გაბრიჩიძე სრულიად განსხვავდება მაგათგან და სხვა მიმართულებით და სხვა დამოკიდებულება აქვს. ამიტომ თქვა იგივე თამარ მაღლაფერიძე და დადეშკელიანი ძალიან ისეთ რეალისტურად ხატავს და საინტერესო ხელოვანია. ამიტომ ისეთი მრავალფეროვნება არის, ხო, და თქვათ ავტოპორტრეტები აქვს ძალიან ხშირად, ამ პორტრეტებს ხატავს გეგა ქუთათელაძის კოსმონავტი, მე ძალიან მომეწონა თქვათ როგორაც. ესეთი ის ირონია, ეს იუმორი ძალიან ჩანს. ეს იუმორი ძალიან ხშირად არ არის ხოლმე, ეს ჩვენ არ ვარ. საინტერესო რამდენად ადეკვატურად აღიქვამს ამ ყველაფერს აუდიტორია, როგორია მათი რეაქციები? დამთვალიერებს ხო, პეიზაჟი აინტერესებს თუ აი სოციალური თემა მისთვის მნიშვნელოვანია, რომ მოგიდეს? ესეც რა არის, რაც არის გზავნილი თვითონ მხატვრობის მიერ, არის ის აღქმული ადეკვატურად დაწალიერებლისგან? არ ვიცით ეხლა მაგას გიპასხოთ, იმიტომ რომ ჩვენთან ხშირად ესეთი გამოფენები არ ეწყობა, სამწუხაროდ სივრცეები არ არის. ამიტომ ძალიან კარგია, რომ თუნდაც მხატვრები, ანუ ის დაინტერესებულია და თანამედროვე ხელოვნება ყოველთვის ესეთი რაღაცა რაც არ ესმით და ამიტომ ძალოვნებად ყველა უარყოფს. ამიტომ ჩემი აზრით კარგი იქნება ეს ნამუშევრები თავისთავად კარგია, იმიტომ რომ არის ძირითადად ფიგურატიული ნამუშევრები, ამიტომ ეს ის არ არის რა აბსტრაქცია არ არის და რაღაც არ მესმის, ნუ უნდა დაინახო და როცა რაღაცა ფიგურატიული და ხედავ როგორ არის და რა არის, ძალოვნებად ცოტა ჩვენც უნდა დავფიქრდეთ რა და რას ხატავს ან რატომ ხატავს, ხო? ეს ბატონო, ჩვენ მაყურებელს შევახსენოთ კიდევ ერთხელ, რომ კვირას 2 აპრილს კინოსტუდია ქართული ფილმის ტერიტორიაზე გაიმართება ღია სახელოსნოების დღე, ასე რომ შეგიძლიათ მივცანდეთ და რაზეც საუბრობდით უკვე ცოცხლად იხილოთ. ქალბატონი ირინა პოპიაშვილი გახლდათ ჩვენი სტუმარი, ჩვენ კი გადავალთ გადაცემის შემდეგ ნაწილზე და ვიხილოთ მსოფლიოში მომხდარი ახალი ამბები ხელოვნებისა და მეცნიერების სფეროდან. Netflix-ზე კომედიანტ ლუის სი-კეის სპეციალური სატელევიზიო სტენდაპ შოუ იწყება. ლუის სი-კეი 2017 ასე ეწოდება მონოლოგების სერიას, რომლის პრემიერაც 4 აპრილს შედგება. სერიები ვაშინგტონში გამართული შოუების ვიდეო ჩანაწერს წარმოადგენს. აღსანიშნავია, რომ ლუის სი-კეის სტენდაპ შოუების სატელევიზიო ვერსია ეკრანებზე უკანასკნელად 2015 წელს გამოჩნდა და ის ერთ-ერთ ყველაზე მაღალ რეიტინგულ კომედიურ პროექტად მიიჩნეოდა. 2018 წელს მსოფლიო კინოეკრანებზე სათავგადასავლო ფანტასტიკის Tomb Raider-ის ახალი ვერსია გამოვა. ახალ ვერსიაში წინა ფილმებისგან განსხვავებით ანჯელინა ჯოლის ნაცვლად ლარა კროფტის როლს ახალგაზრდა ოსკაროსანი მსახიობი ალისია ვიკანდერი ასრულებს. ახლახანს ინტერნეტში ფილმის შემქმნელებმა პირველი ოფიციალური ფოტომასალა გამოაქვეყნეს, რომელზეც რამდენიმე სცენა აღმოჩნდა. როგორც ცნობილია, სიუჟეტი ამჯერადაც კროფტის გარშემო ვითარდება, რომელიც დაკარგულ მამას ეძებს. კინოსურათის პრემიერა მომავალი წლის 16 მარტს შედგება.
ცნობილ ჯაზ მუსიკოსზე, საქსოფონისტ და კომპოზიტორ ჯონ კოლტრეინზე დოკუმენტური ფილმი სახელწოდებით Chasing Train გამოვა. ფილმში ნაჩვენები იქნება მუსიკოსის უცნობი ფოტო და ვიდეო მასალა, მისი ხელნაწერები. დოკუმენტური კინოსურათი მაყურებელს მუსიკოსის ხანმოკლე, თუმცა წარმატებულ კარიერასა და შემოქმედებით ცხოვრებას გააცნობს. ფილმში მსახიობი დენზელ ვაშინგტონის მონაწილეობს, რომელიც ჯონ კოლტრეინის ხელნაწერებს წაიკითხავს. ფილმის პრემიერა მიმდინარე წლის 14 აპრილს შედგება. ასტრონომთა საერთაშორისო ჯგუფმა ყავისფერი ჯუჯა ობიექტი აღმოაჩინა, რომელსაც ამ დრომდე ცნობილ მსგავს ობიექტთა შორის ყველაზე სუფთა შემადგენლობა და დიდი მასა აქვს. ყავისფერი ჯუჯა ციური ობიექტია, რომელსაც სხვანაირად ჩამქრალ ვარსკვლავსაც უწოდებენ და მას შუალედური ადგილი უკავია პლანეტასა და ვარსკვლავს შორის. ასტრონომების ცნობით ჯუჯა დედამიწიდან 750 სინათლის წლის მანძილზე მდებარეობს და 99.99% წყალბადსა და ჰელიუმისაგან შედგება. კვლევართა განცხადებით, აღნიშნული ციური ობიექტი 10 მილიარდი წლის წინ დაიბადა და ყველაზე ძველია ასტრონომებისათვის ცნობილ ამ სახის ობიექტთა შორის. ქართველი მუსიკოსის და არტისტის კახაბერ ცისკარიძის 60-ის ხაზის პრეზენტაცია დაგეგმილი. ჩვენ ამ თემაზე სასაუბროთ თავად კახაბერი და არტისტი დავით მაჭავარიანი კაკადუ გვეწევნენ გთხოვთ მეგობრებო სტუდიაში. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა შეგამიშვით. დიდი მადლობა, მოწვევი ხოლმე. უნდა ვისაუბროთ. მობილურები გამოვრთოთ, თუ შეიძლება. ზარები მაინც გამოვრთოთ. კახაბერ, ქართულ არტისტებთან თანამშრომლობით 60-ის ხაზის შექმნა, მოდი მოგვიყავი დეტალურად, რა ელემენტებით იქნება გაჯერებული, რითი იქნება გამორჩეული და ვისთვის არის განკუთვნილი ეს ქალის მამა ხაზი იქნება თუ მამაკაცის ხაზი? მოდი დავიწყებთ ესე იგი საუბარს ამ თემაზე. ძალიან მიხარია ის, რომ ძალიან დიდი კოლაბორაცია შედგა საქართველოში არტისტების და ვფიქრობ, რომ ჩვენ დავიწყეთ და დავაფუძნებთ და უბრალოდ გავაღვივებთ ამ თემას კოლაბორაციასთან დაკავშირებით, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია კოლაბორაციიდან გამომდინარე ძალიან კარგი რაღაცები ხდება და ეს არის ერთ-ერთი ამის მაჩვენებელი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. დიახ, გამოდის 1 აპრილს არის პრეზენტაცია Biltmore-ის ჰოთელ თბილისში, სასტუმროში, ანუ ორი სართული, სადაც იქნება ცვლილება აბსოლუტურად ამ სივრცის და პირველად შეიძლება ითქვას აი ესეთი მასობრივად ტირაჟირებული 60-ი გამოვა, ანუ ჩემი სახელის ქვეშ, როგორც არტისტის. ეს არის ქართული ტრადიციული 60-ი თანამედროვე ელემენტებით. დიახ, ეს არის გათანამედროვებული, ისევე როგორც მუსიკა, ყველაფერი გამომდინარეობს მუსიკიდან. ნუ ასე თუ ისე ხალხს უკვე წარმოდგენა აქვს მუსიკაზე, თუ რას ვაკეთებ მე, ეს არის ქართული ფოლკლორი გათანამედროვებული სახით, რომელსაც უკვე ჩამოუყალიბდა ესე ვთქვათ მიმდინარეობა. ქართული ელექტროფოლკი და შევქვენით პირველი 4 მოდელი. ძალიან საინტერესო ადამიანები არიან ჩემს გარშემო. ეს 4 მოდელი არის Unisex-ი ამ შემთხვევაში. შემდეგ გამოვა უკვე ხანუმები, როგორც ქალის ხაზი. და ეს ყველაფერი ემსახურება ქართულ საქართველოს პოპულარიზაციას, ისევე როგორც ჩემი მუსიკა, ქართველი არტისტების პოპულარიზაციას, რაც ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ჩემს გვერდით არის ჩემი მეგობარი და არა იმიტომ რომ ჩემი მეგობარი, არამედ ის არის გენიალური მხატვარი და ზოგადად არტისტი, მუსიკოსის და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს ადამიანი პირველია, ვინც დამთანხმდა და წამოვიდა ამ კოლაბორაციაზე და ეს არის დავით მაჭავარიანის კაკადუს მიერ შექმნილი ილუსტრაციიდან ერთის ყავს ეს. დიახ, მე უბრალოდ მაგამზე ისაუბრე. აი ვაჩვენებ, აი ესეთი რამ არის. ეს არის ვებხისტყაოსნის. შეიძლება უფრო ახლოს, დიახ, დიახ. ეს გრაფიკაც 2012 წელს გააკეთე თუ არ ვცდები, თერთმეტში. იბატონო. და ებერსა ციგნა. როგორც ახაბერმა აღნიშნა, ეს ანუ ამ პროექტის თავი მიზანი არის სხვადასხვა არტისტებთან თანამშრომლობა და ნუ მასშტაბების გაზრდა. ამ შემთხვევაში თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია ასეთ პროექტში მონაწილეობა და საერთოდ როგორ ფიქრობთ? იცით რა არის, მე ვთვლი, რომ ძალიან დიდი ხანია ძალიან
ძალიან ბევრ არტისტს ასევე ჩემ კოლეგას ველაპარაკები იმაზე რომ მოდით რაღაცას თუ აკეთებთ რაღაცნაირად ერთად გავაკეთოთ რაღაცა კოლაბორაცია იმიტომ რომ მაინც და მაინც არ არის საჭირო რომ რაღაცა დაიქირაო ადამიანი რომელიც ამას ყოფს გააკეთებს იმიტომ რომ სხვა ძალიან ბევრი გზა არსებობს იმისთვის რომ როგორ ვითხრა წინწაწიო გარდა იმისა რომ შენ თავი წინწაწიო მეორეც და მესამეს და მეოთხეს და ვინც კი შენს გარშემო ან იმ კონკრეტული რამე იდეის პროექტის გარშემო არის ამიტომ ძალიან იშვიათა თუ ვინმე თუ მოყვება დღევანდელ საქართველოსში მაინც ესეთი ნერვითარება არტისტულ სივრცეში. ამიტომ ძალიან გამიხარდა კახას ესეთი ხო ესეთი გამოჩენა ეს სწორი იდეით, იმიტომ რომ თუ ადამიანს ყოველას თავის ფუნქცია აქვს რაღაცნაირად ესე თუ თუ ადამიანს შეუძლია რომ ერთი გააკეთოს მაშინ მეორესთან არა დიჯეი არის მაყურებელი ხედავს ჯარის ესკის რომელიც დატანებული არის აბრეშუმის თავსაბურავზე ასე ვთქვათ თავსაბურავი აგერ არის ეს არის აი თავსაბურავი ეს არის ეხა იქ ეკრანზე ხოლო ეს არის აი ესეთი წელზე სარტყელიც ასე ვთქვათ გავაკეთო დემონსტრაცია ხო ყველაფრის უნდა გავაკეთო იმიტომ რომ რაღაც რაღაცები არის პირველად რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში და ძალიან მიხარია რომ ამაში მონაწილე ვარ მე ეს არის ასე წელის სარტყელი აი ზუსტად ამ მულტიფუნქციურობაზე უნდა გკითხო სამოსის ხაზი რომელიც თქვენ გააკეთეთ არის მულტიფუნქციური აი მაგალითად ყაბალახს როგორი ინტერპრეტაცია აქვს და აი ყველაზე ერთ-ერთი საინტერესო რაღაც და ვეცდები არ გამოვჩეს არავინ იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს ამისთვის კეთდება ეს ყველაფერი ყაბალახი მაგალითად ხო თუ სურვილი გაქვს ესე თუ სურვილი გაქვს ესე ცოტა შოტლანდიური კი ცოტა შორის კიდევ ერთი არის ალბათ რეკლამა აი ნახავთ რეკლამაში მოგეთ ეს არის ეს თემა ეს არის თან ავტორი ჩემთან ერთად კონსტანტინე თედელური რომელთანაც ერთად ჩვენ ნუ მე ყაბალახებს დიდი ხანია ვხმარობ და ნუ მუსიკიდან გამომდინარე აი ეს ჩაცმულობა რეალურად ყოველთვის უცხოეთში როცა დავდივართ ყოველთვის მაცია იმიტომ რომ ყველაფერი საქართველოსთან ატარებთ საქართველოს ვატარებ ნამდვილად ეხა კიდე აგერ ჯარი მომცა ეგ არის ხო მე მინდოდა მაგას მაგის თქმა რომ ჯარი სინოდოში რატო იყო არჩეული ჯარი იმიტომ რომ ჩვენ ყველანი მაინც ერთი ჯარი ერთი ორგანიზმი ვართ ერთი ჯარი ვართ და თითო ადამიანს თავის ჯარის თუ ექნება წელზე შემოქმედი ძალიან საინტერესოა კიდევ ეს თემა რაც პირველად გავაკეთეთ და დავაფიქსირეთ და დავრეგისტრირეთ აი თუ შეიძლება ეს ვაჩვენოთ ყაბალახი რომელიც იცით რომ ასე რამოდენიმე ფუნქცია აქვს ხო თავზე აი ესა ნუ ნაჭერი სპეციალურად გაკეთდა ამის მე დაემატა ყველაზე საინტერესო ეს ფუნქცია რომ ის ხდება როგორც აი ესეთი რამ მოსაცმელი კი თუ შეგწივდა ყოველ შემთხვევაში შეგიძლია ეხა ხედავთ თქვენ მე მაცვია მაისური დიდი ხალხსაც გამოიყენოს და გაცვლის შეუძლია ხალხსაც ყველაფერი რაც მაცვია ეს არის unisex-ი და 4 მოდელია კიდევ ერთი მაისურია ეს არის ეს თემა რომელიც დაბული არის წინაპრების ფოტოები მოდი მოგვიყავი ამ მაისურს დიახ ეს არის ჩემი დიდი ბაბუა ერქვა დურსუნი და მოკლედ ნუ ალბათ არ წარმოედგინე რომ ეხა პირველ არხზე ვიქნებოდით და შეგიძლიათ დაბძანდეთ როგორ მოგხდეთ ხო ну а ეს არის ამას კიდევ ნახავთ სხვა და სხვა ვერსიებს თუ ეს გაწუხებთ მაგალითად ან რა მულტიფუნქციონ კითხეთ თქვენ ხო მრავალ ფუნქცია აქვს თუ ეს გაწუხებთ ელემენტავად ეს შეგიძლიათ ჩაიგდოთ აქ და აი ესეთი რამ გაქვთ უკვე კი ბატონო აქ თავის ფიქსაციით ასე შემდეგ ეს არის საინტერესო თემა კიდე ჩვენ მეგობარმა ირაკლი დემეტრაშვილმა მოგცა იდეა და სტილისტი შაკო საჯაია რომელიც ამზადებს ამ შემთხვევაში შეკვეთითაც და შესაბამისად იქნება წარმოდგენილი 1 აპრილს ეს ყველაფერი რამოდენიმე მოდელი ამისი ჩვენ უბრალოდ ვაფიქსირებთ იმას რომ პირველად დავაკეთეთ ეს ქუდების აი ამ სახით გამოშვება ფაფახების უფრო სწორად და ამიტომ თქვენთან ეთერში ეხა ვაფიქსირებთ ამას პირველად ექსკლუზიურად პრეზენტაციას არის ასე ვთქვათ და დაპატენტებაც არის და ნუ მოკლედ ასე ვთქვათ საავტოროც რა თქვენ ასევე თანამშრომლობთ საერთაშორისო ორგანიზაციასთან პრესრელიზში წავიკითხეთ ასე Rotary International საქართველოს არსებულ წარმომადგენლობასთან მათ აქვთ რაღაც საინტერესო კამპანია რა კამპანიაზეა საუბარი და როგორ ერთვებით თქვენ საინტერესოა არ არის ასე? ხოლმე საერთაშორისო ორგანიზაციასთან უნდა დაიწყოთ თანამშრომლობა. აა, დაიწყეთ ეგ ჩემი თემა ახალი, ყოველთვის ემა თემა რაღაცა ახალი. ეხლა ვიკიპასუხებ, დიახ. საინტერესო თემა ის არის, რომ ამ ჩვენი ამ ასე ვთქვათ პროდუქტიდან, გაყიდული პროდუქტიდან ყოველთვის 5 ლარი, ეს არის მინიმუმი ამჯერად. აა, ეს არის 5 ლარი, რომელიც
გადაირიცხება საქართველოსი პარკების შექმნისთვის და დაცვისთვის და ზოგადად ნუ ეკოლოგიური მდგომარეობის გამოსასწორებლად, ესე ვთქვათ. ამიტომ ძალიან საინტერესო პიროვნება ადამიანები, ვინც ჩართული ამ საკითხში. Да, ну, მე ვფიქრობ, რომ ამით ჩვენ უამრავ ადამიანს ხმას გავაგონებთ და დავაინტერესებთ იმით, რომ შეიქმნას პარკები, ან არსებული უკვე ტერიტორიები დაიცვას და ასე შემდეგ. ეს ჩვენთვის მართლა საინტერესოა, იმიტომ რომ იმდენად რამდენად ეს ყველაფერი ემსახურება საქართველოს და ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციას, შესაბამისად ჩვენ დიდი ინტერესი გვაქვს ამ შემთხვევაში ყოველას ერთად ამ გაერთიანებულ ეს ვთქვათ. პარკების შექმნას თუ განვითარებას მაგალითად არსებულს, მაგალითად პარკი ახლა არსებული განვითარებას. არსებულის განვითარებას და არსებული ტერიტორიების, რომელიც არის მიგდებული და შესაძლებელია ის არასწორად გაიყიდოს და არასწორი რაღაცები დაიდგას იქ. ამიტომ მაქსიმალურად გვინდა რომ ეს თემა ჩვენ ამ ყოველფერთან ერთად ასე ვთქვათ ავაგოროთ და ნუ მე ვფიქრობ რომ საკმაოდ დიდი თანამდგომა გვექნება. იმიტომ რომ ჩვენ დღესდღეობით გვჭირდება ამას უფრო ისეთი მძიმე თემა, რომელსაც შეგვიძლია სხვა დროს კიდევ განვიხილოთ, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენი ეკოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე სამკმაოდ დიდი პრობლემებია რა უკვე ქვეყანაში და ჩვენს მოსახლეობას და მოქალაქეებს. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ მოკლედ ეს თემა უფრო ხმამაღლა, ასე ვთქვათ, წამოვწიოთ, საზოგადოებას გავაგებინოთ ამის შესახებ და ნუ აი ეს არის ერთ-ერთი ფორმა ჩვენისა ჩვენგან გამომდინარე, რომ ჩვენი პროდუქტიდან გაყიდული თანხა ყოველთვის როგორც არ უნდა იყოს, სადაც არ უნდა იყოს, იქნება ანუ გადაირიცხება პარკების შესაქმნელად. ორივეს შეგეკითხებით ამას ოთოს შორეულ პერსპექტივაში რომ გავიხედოთ, რეალურად დღეს ფოლკლორის დაიხურე კი ბატონო, რეალურად დღეს ფოლკლორის ასე ვთქვათ ელემენტები გამოყენებულია გლობალურ მონდაში, ხო? ანუ მაგალითად აფრიკული ტომის მასაის სავაჭრო ნიშანიც კი არსებობს და ვივიენ ვესტვუდი შოტლანდიურ ტარტანს იყენებს თავის სამოსში. ხო არ ფიქრობთ, რომ ეს თქვენი წამოწება გარკვეულწილად სოფლიოს მოდის, ასე ვთქვათ, რუკაზე მოინიშნება ქართული, ანუ თქვენ პირ შაქარი ხო იცი რო იტყვია. იცით რა არის? მართალი გითხრათ ის რაც არის მუსიკა. და დღესდღეობით ძალიან დიდი დაინტერესებაა და მე სულ მოგზაურობ, ანუ ხანუმებთან ერთად და ჩვენ ასე ვთქვათ, ვაზიარებთ ქართულ ფოლკლორს სხვა სახით, რომელიც დღესდღეობით თორსა. ეხა ვიდეო გადის, აუცილებლად მინდა ეს ვახსენო, დევიდ ვესტი, ამერიკელი რეჟისორია, რომელმაც გადაიღო ეს ვიდეო რგოლი, რომელიც აი ხა თქვენთან მოსვლამდე 15 წუთით ადრე დაიდო და ეს ასე გადავწყვიტეთ მოკლედ უცხოელი მოდელი მოსკოვე ინდირა რივსი, რომელიც მონაწილეობა მიიღო, იმიტომ რომ ინდირა რამდენადაც ზუსტად თქვენაზეც ახლა ისაუბრეთ, რომ ეს ინტერნაციონალური ბრენდი გვინდა რომ გავხადოთ. იმიტომ რომ რამდენადაც ეს არის ძალიან კარგად მოსახმარი, არა მარტო თქვათ ეს გამოსასვლელ ადგილებში, არამედ კლუბებში და ნუ ყველგან ყოველდღიური გამოყენებაში შესაძლებელია. არის ისეც ალბათ კეთდება აქცენტი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ და კიდევ ერთი აქცენტი უდიდესი კეთდება იმაში, რომ სუ ქართველები მონაწილეობს ამ პროექტში და ეს ყველაფერი დამზადებულია საქართველოში. ეს უნდა იყოს დაფიქსირებული ყველგან ყოველთვის, რომ დამზადებულია საქართველოში. Made in Georgia. ეს ყველაფერი ემსახურება საქართველოს. დიახ, რადგან თქვენ დიდი ხანი ისაუბრეთ, დავიცოთ უნდა გავისაუბროთ გარდა იმისა, გარდა ამ პროექტისა, საინტერესოა თქვენ როგორც არტისტი კიდევ რა პროექტებზე მუშაობთ, რა არის თქვენი გეგმები? გეგმები ძალიან დიდი, ძალიან ბევრი ამ წელს. სულ სიახლე გაქვთ და ამიტომაც გეკითხე. ხო, წლის განმავლობაში ძალიან ბევრი რამე მაქვს ასაკეთებელი, ვაკეთებ მაგას, მაგრამ ჯერჯერობით ვცდილობ მაგაზე არ ვისაუბრო, იმიტომ რომ წლის ბოლოს მაინც დაველოდები, სანამ ეს ყველაფერი გამოვა გარეთ. ნუ ისე კი რაღაცა როგორც არტისტი რაღაცებს ვაკეთებ. დიახ. ეს არ ჩერდება, წინ მიდის. განსაკუთრებით მიხარია, რომ კახასთან ერთად დაიწყეთ. უბრალოდ რაღაცა იდეის დონეზე დაიწყო ეს ყველაფერი. არის უკეთებს არაბხანას რაღაცა კიდე ერთ კოლექციას, არის უკეთებ ვაკეთებ წიგნს სულა კაურთან ერთად. ეს წელი მაგ ძალიან დიდი და დატვირთული. ამ ყველაფერთან ერთად კიდე პატარ-პატარაზე ტატუს გაკეთებაც ვისწავლეთ ამაზონაში და მაგითაც ვისწავლეთ. ხო, ასე რომ არ გაგიკვირდეთ, მე სატატუ არ მაქვს და პირველად შეიძლება ცხოვრებაში ესე მოხდეს. მიმართოთ ისე თქვენ მეკარს. ძალიან მინდა და მეთქვა ხარესთან დაკავშირებით თქვენ თვით, ხო, ხარესთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ყურადღებას ამას ვაქცევთ და ძალიან საინტერესოა ის, რომ კოლაბორაცია მოხდა UniStyle-თან, რომელიც ძალიან ანუ საქართველოსზე მქონდა საუბარი, რომ საქართველოში იქნება ეს ყველაფერი და ეს ერთ-ერთი ესე თქვა
ფაბრიკა, რომელიც ქმნის საკმაოდ ხარისხიან პროდუქტს და ამ შემთხვევაში ჩვენთვის კიდე უფრო, ასე ვთქვათ, ხარისხიანი პროდუქტი შეიქმნება, რისთვისაც მადლობას ვეუბნები ყველა იმ ადამიანს, რომელიც ჩვენთან თანამშრომლობს. მინდა მადლობა უთხრა ამ გენიალურ ადამიანს, რომელიც ძლივს გამოვიყვანე დღეს სახლიდან, იმიტომ რომ არ გამოდიოდა და ზუსტად ეს პროექტი ემსახურება ზუსტად. ჩვენგანაც ძალიან დიდი მადლობა და პირველ რიგში წარმატებას გისურვებთ ჯერ ქართულ ბაზარზე და შემდეგ საერთაშორისოზე. რა თქმა უნდა, მაყურებელს შევახსენოთ, რომ საუბრობთ კახაბერის ხაზზე, სამოსის ხაზზე, რომელიც ტრადიციული სამოსის თანამედროვე ელემენტებს მოიცავს. ახლა კი შეგვიძლია გადავიდეთ გადაცემის შემდეგ ნაწილზე და ნახოთ ჭრა. დიდი მადლობა კიდევ საქართველოს ევროატლანტიკური მიმართულება. ყველა მნიშვნელოვან კითხვას პასუხობს საქართველოს პრეზიდენტი. საქართველოს პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის პირდაპირი ჩართვა ვილნიუსიდან. ნახეთ ხუთშაბათს გადაცემაში ვექტორი. ხუთშაბათს 22 საათსა და 30 წუთზე ვექტორი. სასამართლო ვერდიქტის გარეშე. ბრალდებული, მოწმე, მოსამართლე. ეკათეკას დაქირავებული აგენტი. დღესაც რო უყურებ, არც ერთ ჩვენ თავი არ მოგვ. არ შეიძლება ადამიანებისთვის განსხვავებული აზრის გამო ასეთი მეთოდით ბრძოლა. ეს გამანადგურა ამ სიძულებმა, როგორც წეთ აქ დავინახე. ვინ და რატომ აღმოჩნდა განსასჯელი სკამზე? ბანდა დაგარგვეთ ჩვენამდე. ბანდა ვიდა ბანდის წევრი. შეურაცხყოფა მე არ ვიცი. ნუ თქვენ რო ხარ მოღალატე შვილი და ვთიშავდით რა თქმა უნდა. ალკეული მისი გამონათქვამი ვიმეორებ, შესაძლოა ყოფილიყო უტახტოც. რატომ გახდა საჯარო დისიდენტური შეკრება და როგორ დაიწყო განხეთქილება ეროვნულ მოძრაობაში? ამ დაპირისპირებებმა მიიღო, ასე ვთქვათ, საკმაოდ საგანგაშო კონფრონტაციულ ხასიათს. პოლიტიკური ცხოვრებას ლელელა ყველა გაიყვანა. ახალგაზრდების ხედა, რომელსაც შეუძლიათ ჩვენ შეცდომებზე ისწავლოთ. ღირსების სასამართლო, ფაქტი, რომელმაც შეცვალა ისტორია. ამ ფაქტებმა ასევე შეცვალეს კონკრეტული ადამიანების ბიოგრაფიები. შაბათს 21 საათზე ყველა კითხვა რეზი ჭიჭინაძესთან ერთად. როგორია ფოლკლორის გავლენა გლობალურ მოდაზე და რა ისტორიას ყვება ქართული ნაციონალური ქსოვილები? დღეს ვისაუბრებთ ამ თემებზე ჩვენ სტუმართან ერთად გულიკო კვანტიძე, საქართველოს ეროვნული მუზეუმის ქსოვილების ფონდის უფროსი კურატორი სტუმრობს ჩვენ სტუდიას. თუ შეიძლება მომბძანდი, დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ დრო გამონახეთ. დიდი მადლობა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო და საჭირო თემაზე უნდა ვისაუბროთ ამავდროულად. თუმცა სანამ ჩვენ დავიწყებთ საუბარს, ანა მიმუშავა ამ თემაზე და შეგვიძლია ვიხილოთ ვიდეო და უბრუნდებით რამდენიმე ჩუკა სტუდიაში. გლობალური მოდა იმ ტრადიციების გავლენით წარმოიქმნება, რომელსაც მსოფლიოს ხალხები საუკუნეების მანძილზე ქმნიან. ეს სტუდია კი წარმოგიდგენთ ფოლკლორულ 60 აქსესუარებს, რომელიც დღესაც ტენდენციურობით გამოირჩევა. მასაის ნახევრად მომთაბარე ეთნიკურ ჯგუფებს ძირითადად სამხრეთ კენიის და ჩრდილოეთ ტანზანიაში შევხვდებით. მათი სამოსი მგზავრობისთვის მსუბუქი და მოსახერხებელია, თუმცა მთლიანობაში ფერადი აქსესუარების ფონზე ისინი შეიძლება ითქვას, რომ ხატრულ ჰარმონიას ქმნის. ამ ტომის რწმენით ფერი ეს არის გასაღები. თეთრი მძივები რძის სიმბოლოს წარმოადგენს, წითელი სისხლის, შავი კი კანის ფერს აღნიშნავს. წვანე მშვიდობის პირობით ნიშანს და მცენარეებს გულისხმობს, ხოლო ლურჯი იზიარებს ცისფერს და ღმერთის სიმბოლოს წარმოადგენს. სამკაულების დიზაინი და ზომა მიუთითებს მაასაის ტომის ქალების ასაკს, იდენტობას და სტატუსს საზოგადოებაში. მათი მძივების აწყობის ტექნიკით წლების მანძილზე დაინტერესებულია ისეთი მოდისახლე, როგორიცაა ლუი ვუტონი. კულტურული თვითმყოფადობის დასაცავად კი მაასაის ტომს საკუთარი სავაჭრო ნიშანი აქვს. აშე აშე რაია ეუნორი ნონოგუნა.
მოდურად ჩაცმული ბრუკლინელი ქალების თავსაბურავების ინტენსიური გამოყენება სათავეს სამხრეთ აფრიკული ხოსას ტომის კულტურიდან იღებს. თავსაბურავის ზომა ხოსას ტომის ქალების ასაკთან ერთად იზრდება, ხოლო განსაკუთრებული ღონისძიებების დროს, მაგალითად ქორწილისას, შეგიძლია თვალიადევნო ფერების სხვა კომბინაციასა და ფორმებს. მათ თავსაბურავებს არ აქვს შაბლონური ხასიათი, ისინი სხვადასხვა ვარიაციების საშუალებას იძლევა. ყველაზე გრძელი თავსაფარისთვის 400 მეტრი მატერია და 51 მეტალის რელიგიური სიმბოლო გამოიყენეს. შოტლანდიური პილტი მსოფლიო მოდის რუკაზე დაიტანეს. შოტლანდიაში ეს ტექსტურა ცნობილია როგორც ტარტანი. ფაქტურის ყოველ ფორმას თავისი დანიშნულება ჰქონდა. ისინი მიუთითებდნენ, რომელ საგვარეულოს მიეკუთვნებოდა ესა თუ ის ოჯახი. კონტრკულტურაში კი მოგზაურობა ტარტანმა 18 საუკუნიდან დაიწყო. არაპირდაპირი დანიშნულებით პირველად ერთ-ერთ სამხედრო ბატალიონის უნიფორმად გამოიყენეს. შემდეგ ეს სამოსი ბრიტანელების მიერ აკრძალული იყო. უკვე 70-იან წლებში პანკებმა პროტესტის მოტივით დაიწყეს შოტლანდიური ნაციონალური კილტის დარება, ხოლო დიზაინერმა ვივიენ ვესტვუდმა მოდის ინდუსტრიაში ის მეინსტრიმად აქცია. აგრძელებთ სტუდიაში ამ თემას, ოღონდ უკვე ქართული, ასე ვთქვათ, ტრადიციული სამოსის მიმართულებით. რა ისტორიებს ყვება ქართული ნაციონალური ქსოვილები და ის ექსპონატები, რომელიც მუზეუმში თქვენს ფონდში ინახება? ანუ იმ პირველ რიგში მადლობა მინდა მოგახსენოთ სტუდიაში მოწვევისათვის და ზოგადად ქართული ნაციონალური კოსტიუმის ამგვარი დაინტერესებისათვის. ეხლა კი უშუალოდ რა ისტორიის მატარებელია ქართული ნაციონალური კოსტიუმი. გაგიკვირდება და კოსტიუმი ისევე როგორც სხვა საყოფაცხოვრებო ნივთები დიდი კულტურის მქონეა და დიდი ისტორიული დანაშრომების მატარებელია, იმდენად რამდენადაც თითოეული ეპოქის წარმომადგენელი ნივთი მეტყველებს იმ ეპოქაზე. ამ ნივთით შეიძლება გააცოცხლო იმდროინდელი ისტორია. ანუ სიტყვაზე მოდით, მაგალითისათვის მოვიყვან ერთ-ერთი ქალბატონის, ვთქვათ, დიდგვაროვანი ქალბატონის კაბას. რატომ დიდგვაროვანის? იმიტომ რომ სოციალური სტატუსი, რა თქმა უნდა, მატერიალურ შეძლებაზე იყო დამოკიდებული, ხოლო მატერიალური შეძლება, როგორც დღევანდელ თანამედროვეობაში ხდება ხოლმე, რა თქმა უნდა, ფეხმისდევდა მოდას და არ რჩებოდა მას. აი, ავიღოთ ქართველი დიდებული ქალის სამოსი, რომელსაც აცვია, მოდით, გვიანშუა საუკუნეებზე შევაჩეროთ ყურადღება, აცვია ირანული ქსოვილისაგან შეკერილი ძვირფასი აბრეშუმის კაბა, გაწყობილია სხვადასხვა სამკაულებით. ეს იმის მიმანიშნებელია, თუ რომელი პოლიტიკური ერთეული ბატონობდა იმდროინდელ საქართველოზე, თქვათ, სიტყვაზე ქართლის რეგიონზე. ამიტომ ისტორიულად კოსტიუმი ისტორიის შესწავლის თვალსაზრისით საკმაოდ მნიშვნელოვანია და არანაკლებ ინფორმაციას ფლობს, ვიდრე თქვათ ეთნოგრაფიული კუთხის სხვა ნივთები. როგორც ბოდიში, როგორც თქვენ აღნიშნეთ, უბრალოდ თემას გავაგრძელებ, სხვადასხვა ეპოქაში პოლიტიკური ზეგავლენის ქვეშ, რა თქმა უნდა, ნუ ეს იყო შიდა პოლიტიკური ამბები თუ გარე, დიდი ზეგავლენა იყო როგორც ტანისამოსზე და ასე შემდეგ სამკაულებზე. თუმცა რომელმა ეპოქამ და რომელმა კულტურამ მოახდინა ყველაზე დიდი ზეგავლენა ამ შემთხვევაში სამოსის თვალსაზრისით თავისთავად? იცით, სპარსული და ბიზანტიური ელემენტები ჭარბობს. აი, ამ თემაზე მინდოდა საუბარი. ანუ ჭარბობს ბიზანტიური ელემენტები, მაგრამ ჩემი აზრით ჭარბობს უფრო მეტად სპარსული, იმიტომ რომ სპარსეთის ბატონობის ქვეშ საქართველო, ანუ ძირითადად აღმოსავლეთ საქართველო, უფრო დიდი ხნის ქვეყნით იმყოფებოდა, ვიდრე ვთქვათ ბიზანტიური გავლენის ქვეშ. ჩვენ ვიცით წათე, რომელიც ჩადის ბიზანტიაში და იქიდან უკვე ეგრეთ წოდებული სამეფო რეგალიებით მათებურად, ანუ ბიზანტიურად ჩაცმული მობზანდება, მაგრამ ჩვენ ვიცით ასევე გიორგი მეათე, რომელსაც რო
რომელსაც შაჰის მიერ, ანუ სპარსეთის შაჰის მიერ გამოგზავნილი ხალათი უნდა ჩაეცვა და ეს იყო, მოდით ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული რეგალია და გამოვლინება და გამომჟღავნება იმდროინდელი საქართველოს პოლიტიკური ვითარებისა. და ეს მოგზაური სტრაბონის ჩანაწერებშიც არის ასახული მეგობრების შემთხვევაშიც, როდესაც კონსტანტინოპოლს ეწვია. საინტერესოა ის საერთო ეროვნული ჩაცმულობის გვერდით საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში ჩაცმულობის განსხვავებული ფორმები ჩამოყალიბდა. რა ფაქტორებმა გამოიწვია? ეს იყო გეოგრაფიული მდებარეობა, კლიმატის თავისებურება, აი მთისა და ბარის სამოსი, რით იყო განსხვავებული? ფაქტიურად თქვენს დასმულ კითხვაში პასუხია. სწორედ იმაზე, იმ კლიმატზე, იმ სოციალურ მდგომარეობაზე ყველაფერზე იყო დამოკიდებული ის, რაც თქვენ ამ წუთში ახსენეთ. აი ავიღოთ მაგალითად მთის ზოლი, ხომ? მთის ზოლში ძირითადად შინაქსოვი ტოლისაგან ნამზადებ ქსოვილებს იყენებდნენ ტანსაცმლისათვის და რა თქმა უნდა თვითონვე ამზადებდნენ და თვითონვე ქმნიდნენ. ანუ ის მორგებული იყო იმ ზოლზე, რომელშიც მათ უწევდათ ცხოვრება. ხოლო ავიღოთ ბარი, ხო, პირობითად მე არ გამოყოფ თქვათ არც დასავლეთ საქართველოს ბარს ან აღმოსავლეთ საქართველოს ბარს, ზოგადად ბარი ავიღოთ, იქ უფრო ნაკლებად მკაცრი კლიმატური პირობებია, რა თქმა უნდა საზამთრო შესამოსელი არის, სხვადასხვა დაბამბული ქსოვილებისა თუ უშუალოდ სქელი ქსოვილებისაგან ნამზადი საგარეო და საშინაო საზამთრო სამოსისა, მაგრამ რა თქმა უნდა ისეთი ინტენსიობით არ იგულისხმება, როგორც ეს ვთქვათ, მთაშია პრაქტიკაში. ქართული სამოსისგან ყველაზე მეტ ყურადღებას მაინც იქცევს ალბათ ხევსურული ტალავარი, ხო? თუ შეიძლება რით გამოირჩევა სხვა კუთხეების სამოსისგან? ძალიან გადატვირთული არის ეს სამოსი და ლამაზის, რა თქმა უნდა. ანუ უნიკუმია. ხევსურული სამოსი არის მსოფლიოში ყველა ანსაცმლისაგან გამორჩეული სამოსი და მას მსგავსი არ მოეპოვება. გვერდით ერთ-ერთი სამოსი ვერ დაუდგება. თქვენ ახსენეთ, რომ გადატვირთულიაო. დიახ, გადატვირთულია, მაგრამ მიუხედავად ამ გადატვირთვისა, შესანიშნავად არის შეხამებული მასში ის თალხი ფერები, რომელიც უშუალოდ დომინანტია ქართული ტრადიციული სამოსის ფერებისა. და საერთოდ ზოგადად ამ ფერების დომინირებას და მათ შეხამებას და შერწყმას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორც ქართულში, ასევე ზოგადად ჩაცმულობის ისტორიაში და ჩაცმულობის კუთხის მიხედვით. თქვენ ვერ წარმოიდგენთ საკმაოდ დიდი რაოდენობის ხევსურული სამოსი და აქსესუარებია დაცული ეროვნული მუზეუმის ფონდსაცავში და შეუძლებელია ის წარმოიდგინოთ, რომ არც ერთი მათგანი არ მეორდება. თუმცა მასში გამოყენებულია ის მთელი რიგი ორნამენტებისა, რომელსაც ზოგადად ხევსური ქალი ამ სამოსის დამზადებისა და შემკულობისას გამოიყენებდა ხოლმე. მაგრამ გეუბნებით კიდევ ერთხელ, რომ არც ერთი მათგანი არ მეორდება. ხო, მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში ეროვნულ სამოსთან ერთად უკვე დაიწყო ევროპული სამოსის აქტიური გამოყენება. რაზე გავლენა იქონია ამან? აი შეცვალა თუ არა რაღაც დეტალები ეროვნულ სამოსში, ევროპულმა სამოსმა და როგორ აისახა ეს შემდეგ დროში? საბოლოოდ კლასიკური ტიპი რა ჩამოგვიყალიბდა აი ამასაც? ანუ კლასიკური ტიპი თქვენ ქართულ სამოსს გულისხმობთ? დიახ. მე-19 საუკუნის მეორე ნახევრისათვის ჩამოყალიბებულია ქართული კლასიკური სამოსის ტიპი. მამაკაცის ხაზით ეს არის ყურთმაჯიანი კაბა, თავადური ეგრეთ წოდებული, მერე უკვე მოგვიანო პერიოდში ვაჭრული ეწოდებოდა, ამიტომ რომ ქალაქი მოიცვა ამ სამოსის მატარებელმა ადამიანებმა და ასევე ჩოხა, რომელიც რატომღაც ზოგად კავკასიურად არის ნაგულისხმები, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ქართულ წიაღში წარმოიშვა ჩოხის თარგიდან გამომდინარე. ამაზე მეტყველებენ როგორც ადრეული, ასევე გვიანი პერიოდის
ფრესკები და მასზე გამოსახული საერო სამოსიკტიტორების გულისხმობ და ქალის კუთხით, ქალის ხაზით, ეს არის კლასიკური ნიმუში იმ ქართული სარტყელგულისპირიანი კაბისა, რომელსაც ფართო საზოგადოება დღესაც ძალიან კარგად იცნობს. ანუ მას სხვადასხვა სახელწოდებით მოიხსენებდნენ. ეს არის სარტყელიანი, წელიანი კაბა, სახლართავიანი და ამ ყველაფრის წინამორბედი იყო გუჯასტიანი კაბა, თუმცა იგი ამ თარგს და მოყვანილობას არ არღვევს, უბრალოდ ვრცელი დეკოლტეთია დამახასიათებელი და იკვრება გუჯასტებით. აქედან მოდის მისი სახელწოდებაც, ხოლო გუჯასტი ნიშნავს ხრიკებს ეგრეთ წოდებულს, ანუ ლითონისგან დამზადებულ დედალ-მამალ დუგმას. ქართული ეროვნული სამოსის, როგორც მატერიალური, კულტურული, უნიკალური ძეგლის შენარჩუნება პოპულარიზაციისთვის ძალიან დიდი წვლილი მიუძღვნის ქორეოგრაფიის ნატო. ამ შემთხვევაში არ შეიძლება რა აღხსენოს ზოთაშვილები, თუმცა პოპულარიზაციის ისეთვის კიდევ რა ხერხები შეიძლება გამოვიყენოთ, როგორ ვახდენთ მის პოპულარიზაციას და რამდენად არის საერთოდ დაინტერესებული სხვადასხვა ქვეყნები ჩვენი ეროვნული სამოსი? დაინტერესება ძალიან დიდია, მაგრამ მოდით ზედმიწევნით დავიწყოთ ამ კითხვაზე პასუხის გაცემა, ანუ დავბრუნდეთ ზოგადად სუხიშვილების თემაზე. დიდი მადლობა არა მარტო სუხიშვილების ანსამს, არამედ ყველა იმ ანსამს, რომელიც ქართული ცეკვების ხაზით არის დაკავებული, მაგრამ მინდა აქვე აღნიშნო, რომ სასცენო კოსტიუმი საკამაოდ განსხვავდება ეროვნული სამოსის ორიგინალური ნიმუშებისაგან. განსაკუთრებულად ამისი თქმა შესაძლებელია აჭარულზე, რატომღაც ყველას ისეთი წარმოდგენა აქვს, რომ რაც ბატონმა სოლიკო ვირსალაძემ შექმნა სასცენოდ, ასეთივე უნდა იყოს აჭარული სამოსი. მე თუ არ ვცდები და თუ კარგად მახსოვს, აი ამ ფოტოკოლაჟში არის ერთ-ერთი ნიმუში აჭარელი ქალის ჩაცმულობისა და ფაქტიურად ის განსხვავდება თავისი ორიგინალური დომინანტი ფერები და სამოსის ელემენტების მოყვანილობით, ვიდრე თქვა სასცენო კოსტიუმია. თუმცა რა თქმა უნდა, პოპულარიზაციას ნამდვილად ეწევიან და ნამდვილად ქართული კულტურის გარეთ გამტანები არიან ჩვენი მოცეკვავეები. ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენოთ, რომ გულიკო კვანტიძე სტუმრობდა ცესტუდიას, ჩვენ კი საუბრობდით ნაციონალურ სამოსზე. ჩვენ კი შეგვიძლია ძალიან საინტერესო ფრაგმენტს მოусმინოთ, ტელემანის ფრაგმენტი სუიტიდან დონ კიხოტი. ცოცხალი სესიით ვასრულებთ ჩვენ დღევანდელ გადაცემას. მადლობა ყურადღებისათვის. ნახვამდის. ნახვამდის.